გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ჩემს სახლს უყურებთ, ხოლო განსაკუთრებული მადლობა მინდა ასევე იმ ხალხს გადაუხადო, რომელიც ჩემს სახლს უყურებს და ასევე კომენტარებს ტოვებს. YouTube-ის სტატისტიკას რომ გადავხედე ჩემი არხის შესახებ, აღმოვაჩინე, რომ მაყურებლების 70%-ამდე ისე უყურებს ვიდეოებს, რომ გამოწერილი არა აქვთ არხი. ამიტომ გადავწყვიტე, რომ წახალისების მიზნით ჩავატარო გათამაშება და გავათამაშებ Apple AirPod Pro 2-ს. ეს არის ყურსასმენები, ალბათ იცით ამის შესახებ. ძალიან კარგი ყურსასმენებია. და ეს გათამაშება დაიწყება ამ ვიდეოს გამოქვეყნებიდან და გაგრძელდება 25 სექტემბრის ჩათვლით. გამარჯვებული გამოვლინდება 26 სექტემბერს სპეციალური პროგრამის მიხედვით, რომელიც შემთხვევითი შერჩევის პრინციპით შეარჩევს კომენტარებიდან ერთ-ერთ მაყურებელს და ის გახდება გამარჯვებული. აქვე დავამატებ, რომ ერთზე მეტი კომენტარის დაწერა არ გირჩევთ, იმიტომ რომ პროგრამა ფილტრავს კომენტარებს და დუბლიკატი კომენტარების აღმოჩენის შემთხვევაში გამოეთიშებით გათამაშებას. ამიტომ თხოვნა იქნება, რომ ეს წესი გაითვალისწინოთ. აქვე განვმარტავ თუ რა პირობებია იმისათვის საჭირო, რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა. პირობები ძალიან მარტივია, უბრალოდ უნდა გამოიწეროთ subscribe უნდა გააკეთოთ ჩემი არხის ამერიკული ოცნება. ასევე დაალაიქოთ, მოიწონოთ ეს ვიდეო და ამ ვიდეოს ქვემოთ დატოვოთ კომენტარი. თუ კომენტარს დატოვებთ ზოგადად არხის შესახებ და თქვენს აზრს გამიზიარებთ, ამით ძალიან დამავალებთ, იმიტომ რომ მეცოდინება თუ რის შესახებ გსურთ ვიდეოების ნახვა და ეს ძალიან კარგია. თუ რამე შენიშვნა გაქვთ, ისიც შეგიძლიათ დაწეროთ, ხოლო თუ რამის დამატებით ისეთი ვიდეოების ნახვა გინდა, რომელიც მე ჯერ გადაღებული არ მაქვს, ამის შესახებაც შეგიძლიათ თქვენი აზრი დააფიქსიროთ. თუ არ გსურთ რომ კომენტარში უბრალოდ არხზე ისაუბროთ, შეგიძლიათ მხოლოდ რამოდენიმე სიტყვა დაწეროთ კომენტარში, მინდა მოვიგოთ სიტყვაზე და ესეც საკმარისია. ესე იგი, ეს გათამაშება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ ტარდება, რომ წავახალისო ის მაყურებელი, რომელიც გულდასმით უყურებს, ასე ვთქვათ, ჩემს ვიდეოებს, მაგრამ გამოწერილი არა აქვს არხი. ხოლო ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არხი, ისინიც თავისთავად ავტომატურად მიიღებენ გათამაშებაში მონაწილეობას, მხოლოდ იცოდეთ, რომ ამ ვიდეოს დალაიქება მოგიწევთ და ვიდეოს ქვემოთ ერთი კომენტარის დატოვება, მხოლოდ ერთი კომენტარის. მეტი საჭირო არ არის. და შემდეგ უკვე რენდომ სისტემით პროგრამა არჩევს გამარჯვებულს. აქვე დავამატებ, რომ ამით მე გათამაშებების სერიას, რა თქმა უნდა, არ დავასრულებ. მომავალშიც ხშირად გავათამაშებ რაღაც ისეთ ნივთებს, რომელიც თქვენთვის იქნება საინტერესოც და სასარგებლოც. შესაბამისად, მისი ღირებულებაც ნელ-ნელა გაიზრდება და მე მგონი, რომ უფრო საინტერესო გახდება თქვენთვის, რომ თან ვიდეოს უყუროთ და თან მოგეცეთ შანსი იმის, რომ რაღაც კარგი ღირებული რაღაც საგანი მოიგოთ. ასე რომ უყურეთ ჩემს არხს, გამოიწერეთ, დაალაიქეთ და გეძლევათ შანსი, რომ გათამაშებაში მონაწილეობის დროს მოიგოთ თქვენთვის სასურველი ნივთი. მადლობა, რომ უყურებთ ჩემს არხს კიდევ ერთხელ და გისურვებთ გათამაშებაში მოგებას. მადლობა. ყველაზე მთავარი, გათამაშების წესები, რომელსაც შეგიძლიათ გაეცნოთ, ამ ვიდეოს აღწერაში არის მოცემული..